მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ეს ორი ტარო, ერთმანეთს დაეხმარებიან. Და ჩვენ ვისაუბრებთ თუ რა არის დაწერილი თქვენს ბედის ხაზზე, თქვენს ბედის წიგნში, რა მოდის, რა გადის, რას უნდა ელოდოთ, ხო, უახლოვეს დღეებში. Მოდით ნახოთ, აბა შევეკითხოთ. Განვეწყოთ პოზიტივით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. Გავიღიმოთ, რომ ძნელი პერიოდი უკვე დაძლეულია. Ჩვენ ვართ გამარჯვებულები და მომავალი იქნება ბედნიერი, იქნება კარგი, ისეთი როგორიც ჩვენ გვინდა. Დიახაც, ისეთი როგორიც ჩვენ გვინდა. Რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. Ჩვენსია დამოკიდებული ჩვენი ხვალინდელი დღე. Ჩვენს განწყობაზე, ჩვენს ჭკუაგონებაზე, როგორ ვმართავთ ჩვენს ცხოვრებას. ამაზეა ძალიან დიდი რამე და აი დიდ წილად დამოკიდებული ჩვენი ხვალინდელი დღე. Მოდით ვნახოთ თქვენი ბედის ხაზი, თქვენი ბედის წიგნი. Რა ინფორმაციას ფლობს თუნდაც ხვალინდელ დღეზე. Როგორ იქნება ხვალინდელ დღეს ვამბობ აი სიმბოლურად. Რა მოდის თქვენკენ? Რა მოდის და რა წავიდა თქვენგან? Მოდით შევხედოთ. Ხა ზოგადად შევხედოთ როგორ ხედავთ თქვენ ტარო. როგორ ხედავთ თქვენ ეს ტარო, ტარო რაიდერ ვეითის ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული, ხო? Რომ არ გამოგეპაროთ სხვა დროს აი ესეთი ინფორმაციები, აი ესეთი ვიდეოები და ზოგჯერ პირადი ჩართვებიც. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა თქვენი განწყობა? თქვენი განწყობა როგორია? ნახოთ. ცოტა დათრგუნული, ცოტა ფიქრიანი. Ხართ, იცით როგორ ხასიათზე, რაღაცა ბრძოლის ხასიათზე ხართ. Და აი ასეთ ხაზზე როგორ თუ აი რაღაცა ესეთი ესეთ განწყობაზე ხართ, როგორ თუ ხომ ხვდებით რასაც ვამბობ, როგორ თუ ასე მოგექცა, როგორ თუ აი ასეა, როგორ თუ ჩემ წინააღმდეგ წავიდა და აი ეს გაძლევთ რაღაცა ისეთ მუხტს რომ იბრძოლოთ აი ამ როგორ თუთი კონკრეტული პიროვნების მიმართ, ან კონკრეტული პიროვნებების მიმართ, შეიძლება კონკრეტული სიტუაციის მიმართ. Როგორ თუ აი ასე მოხდა? Რა მოხდა მერე? Მოხდა. Როგორ თუ პირდაპირ დაკავშირებულია ჩვენს პატივ მოყვარეობასთან? Როგორ თუ ჩვენ გაგვიბედა? როგორ თუ ჩვენ გაგვიკეთა, ხო? არაუშავს. სამყარო ზევიდან ყველაფერს ხედავს. მოდით ვიყოთ მიმტევებლები. Ნუ დავიძაბებით. Როგორ თუ აი ეს ორი სიტყვა ბადებს შურის ძიებას? Და აი ამისი გეშინოდეთ შურის ძიებას, ბოღმას, აგრესიას, ამ სამი რაღაცის, ამ სამი თვისების, რომელიც თავის მხრივ წარმოადგენს ენერგიებს, შურის ძიება, ბოღმა, აგრესია, ხო ეს ნეგატიური ენერგიებია, ხო? Ვერ ვიტყვით, რომ აი ეს სამი თვისება შეიცავს რამე სიყვარულს და სათნოებას, ხო ვერ ვიტყვით ამას. Ამიტომ თუ თქვენ გეცნობათ აი ასეთი თვისება თქვენს თავში, როგორ თუ თქვენი შურის ძიება, ბოღმა, აგრესია კონკრეტული პიროვნების მიმართ, რაც არ უნდა იყოს მიზეზი, რაც არ უნდა იყოს, შეიძლება ვიღაცა მიგატოვათ, შეიძლება ვიღაცამ ზურგი შეგაქციათ და წავიდა და თქვენ ამას გრძნობთ, რომ ძალიან დაუმსახურებლად მოგექცათ, ხო? ასე უამრავი ადამიანი, მეც მქონია ასეთი შემთხვევა, მეც ჩვეულებრივი ადამიანი ვარ, ჩვეულებრივი მოკვდავი, ხო? მეც მქონია მარცხი გამარჯვება, დაცემა, ფეხზე ადგომა და ასე შემდეგ. Ასე ხართ თქვენც. Ეს არის ბუნებრივი ამბავი, ცხოვრება გრძელდება. Ცხოვრება ამითია საინტერესო. Აბა წარმოიდგინეთ თქვენ, რომ სულ რომ ვიცინოდეთ, სულ რომ ბედნიერებაში ვიყოთ, ხო ვეღარ დავაფასებდით ამას, რომ არ იყოს აი ჩავარდნები. ზოგჯერ რო გვაქვს ხოლმე ჩავარდნები, ნეგატივები, ნეგატიური ადამიანები. ჩვენ ამ ბედნიერებას ვერ დავაფასებდით ამის გარეშე, აი ამ ნეგატივების გარეშე. იმიტომ რომ მე ვახდენთ ჩვენ შედარებას, რომ
აი რა მდგომარეობაში ვიყავი და ბოლოსაბოლოს ამოვისუნთქე და რა კარგია. აი ეს არის განსხვავება ბედნიერებასა და უკმაყოფილებას შორის. თქვენი ახლანდელი მდგომარეობა მოკლედ ასეთია. როგორ თუ მდგომარეობაში ხართ თქვენ. Კარგი, აბა ვნახოთ ახლა. Გადავხედოთ წრიულ ტაროს. Წრიულ ტაროს თქვენს ბედისწერის წიგში რა არის დაწერილი? Რა მოდის თქვენკენ, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით? Თან დროს ტარო მიცის. Ვნახოთ აბა. Პრინციპში ჩვენ ვიცით, ქვეცნობიერ დონეზე ჩვენ ყველაფერი ვიცით, მაგრამ ადამიანები იმდენად ვართ დაშორებული სამყაროსთან და იმდენად ვართ აი ამ მიწიერი ცხოვრებით გართული, რომ ჩვენ არ ვუგდებთ ყურს აი ამ ჩვენს ქვეცნობიერს. აღარ შეგვიძლია აი ამ ქვეცნობიერს ხმის აღქმა, თორე ჩვენ ინტუიციაც გვაქვს, ყველაფერი გვაქვს. ადამიანმა სამყარო მოგვცა გონება, ინტუიცია, ტელეპათიური აი ეს მიღების ინფორმაციის ნიჭი. ვიღაცას განვითარებული აქვს, ვიღაცას არა. ვისაც აქვს განვითარებული, ის მეტად არის დაკავშირებული სამყაროსთან. ვისაც საერთოდ არ აქვს განვითარებული, ის ცოტა ნაკლებად არის დაკავშირებული. ამიტომ ამაზე იფიქრეთ, შემოკარგებო. მეტად იზრუნეთ, იცით რაზე, რომ სამყაროსთან იყოთ დაახლოებული მენტალურად, სულიერად, რომ თქვენ მოგეცეთ უნარი, ინტუიციური უნარი. ეს არის იგივე მფარველი ანგელოზი. Parveli angelozi, იგივე ჩვენი ინტუიციური ხმა, რომელიც გვიცავს ჩვენ. Მოდით ვნახოთ აბა, ბედისწერის წიგნი რა ინფორმაციას ფლობს თქვენთვის. ბედისწერის წიგნი რა მოდის, რა წავიდა. აბა ვნახოთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ. Რა მოდის, რა მიდის? გამოწვევა. ხა საიდან დავიწყოთ ჩვენ? წყალქვეშა დინებებიდან თუ გამოწვევიდან, რასაც ითხოვს სამყარო თქვენგან? წყალქვეშა დინებებში ჩანს აი ასეთი რაღაცა. Ну, თქვენ გელოდებათ, ანგელოდებათ კარგი მატერიალური კეთილდღეობა, კარიერული გამარჯვება, დიდი წარმატება. ამასთან ერთად, ხო იცით, რომ წარმატებასთან ერთად იქ დემონსაც ძინავს, ხო? მათ სტურს. შეიძლება ვიღაც ადამიანი გადაგეკიდოთ და ფული ჩაგადებინოთ რაღაცა საქმეში, ან ფული მოგთხოვოთ როგორც სესხება, აი ესე სესხება გთხოვოთ. ან და შეიძლება სხვა კიდე უფრო მაცდური საქმე გამოჩნდეს და ის საქმე წამოიწყოთ. ამიტომ აი ამ შემთხვევაში თქვენ დაგჭირდებათ ძალიან ისეთი ინტუიციური მიდგომა ამ საქმის მიმართ. თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება და ამ ფინანსური წარმატება. შეიძლება ეს იყოს ახალი სამსახური, ხელფასის მომატება, დაწინაურება. არ არ გამორიცხული რომ საზღვარგარეთ წასვლაც იყოს და იქ კარგად სარფიანად ასე ვთქვა დასაქმება. ისეც არ არის გამორიცხული. მოკლედ, ჩანს ხვავი, ბარაქა და ფინანსური კეთილდღეობა. მაგრამ აქ თქვენ უკმაყოფილო ხართ თქვენი პირადი საკითხებით. აი ამას კი რა ვუყოთ. პირადი საკითხები მოუწესრიგებელი რჩება, აი რაღაც ახლო მომავალზე ვსაუბრობ, მე შორ მომავალზე არა, ახლო მომავალზე. და გაითვალისწინოთ, რომ ამის პარალელურად ძინავს უარყოფით ენერგეტიკებს, უარყოფით გაჩვენოთ. ნახეთ, რომელიც უშლის ხელს თქვენს პირად ურთიერთობას. ანუ როცა ადამიანი წარმატებულია კარიერულად, იშვიათად რომ მას უმართლებდეს პირად საკითხებში. სწორედ ეს არის წყალქვეშა დინებები. თქვენი პირადი საქმიანობა ძალიან კარგად ჩანს, მაგრამ სამაგიეროდ არ გაგიმართლებთ პირად ურთიერთობაში. ვნახოთ ახლა რა სითხოვს თქვენთვის თქვენგან სამყარო, აი ეს არკანი. ნახეთ, ეს არის გადახრილი მარჯვნივ ქვედა ზონაშია. ამიცანეთ როგორ იყო?
ხო, აი ესე. ჩემგან მარჯვნივ ჩანს ქვევით და თქვენგან აი ესე. ნახეთ, თქვენგან ითხოვს სამყარო მეტ აქტიურობას და რომ მოაწესრიგოთ წარსული, რომელიც ცოტა არ იყოს დასალაგებელი და რაღაცა საკითხები ამ მოსაწესრიგებელი და აი მხოლოდ მერე გადადგით ნაბიჯი. ნაბიჯი, რომელიც წარმატებას მოგიტანთ, იმიტომ რომ არის პერსპექტივაში აი აქ წარმატების მოტანა, ხო? ნახეთ, ამოვადრიალებ აი ხო. აი ეს თქვენი ნაბიჯი, რომელსაც თქვენ გეგმავთ. ხელის გულზე გაქვთ ეს გეგმები, მიზნები, ძალიან კარგად იცით, რაც გინდათ, რაც გაქვთ დასახული მიზნად, ჩვენი რად კარგად ერკვევით ამ ყველაფერში, უბრალოდ აი ამაში ხელს გიშლით. Წარსული, წარსულის მოუწესრიგებელი სიტუაცია. ეს მოაგვარეთ, ეს მოაწესრიგეთ და აი შემდეგ იფიქრეთ ამ მომავალზე. ეს ესე. როგორ ხედავთ, ესე იგი, უახლოეს მომავალში. აბა ვნახოთ ახლა რა უნდა გაითვალისწინოთ. უნდა შევურიბარე. ბედის ციგნს. ბედის წერის ციგნს რა აქვს, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის, აბა შემონახული კიდევ სამომავლოდ რა მოდის თქვენკენ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით ნახოთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. რაც დაწყებულია უკვე წარსულში. წარსულში არის ესეთი სიტუაცია, თითქოს ადამიანის ურჩეკცევით დგას თქვენს მიმართ. თქვენს მიმართ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ გასულია ეს თქვენი ცხოვრებიდან. ის უბრალოდ გაგვერდებათ თქვენ, რას იზავთ, როგორ იზავთ, მაგრამ მას აქვს სურვილი, რომ დაბრუნდეს. აქვს სურვილი, არ წასულა ეს თქვენი ცხოვრებიდან, უბრალოდ გაგვერდებათ. ვნახოთ აბა თქვენი ნაბიჯი, რამდენად ხართ მოწადინებული, რომ დაიბრუნოთ ეს ურთიერთობა, ეს პიროვნება. რატო ხართ ესე აგრესიულად? ნაწყენი ხართ? აბა ვნახოთ, რამდენად ამართლებს სამყარო ამ თქვენს განაწყენებას, რამდენად მოსწონს სამყაროს აი ეს თქვენი დამოკიდებულება ამ პიროვნების მიმართ. გამოიჩინეთ ჩემო კარგო მადლი. კომპრომისი. კომპრომისის არ როგორ გითხრათ, უუნარობა გჭირთ თქვენ, კომპრომისის უუნარობა. იფიქრეთ ამაზე, ნახეთ. ადამიანი, რომელსაც აი ეს არის ადამიანი, რომელიც სიკეთეს გასცემს, ხო, ქველმოქმედია, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში კი საუბარი გვაქვს ჩვენ სიკეთეზე, მოთმინებაზე, მიტევებაზე და ამოვიდა ესე, ამოტრიალებული საერთოდ. იფიქრეთ ამაზე. მეტი კომპრომისი, მეტი მიტევება, მეტი მოთმინება და თქვენ იქნებით მოგებული. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ აი ასე წარამარა ამოიღებთ ხმალს და ბრძოლის ხასიათზე იქნებით, მაშინ თქვენ დაკარგავთ არამარტო ამ პიროვნებას, საერთოდ წაგებული იქნებით, იმიტომ რომ აგრესია ზოგადად ცხოვრებაში წამგებიანია. აი ეს დაიმახსოვრეთ. აგრესია სულყვეთვის, შეიძლება ითქვას, არის წამგებიანი. ეს არის ძალმომრეობა. ეს არის ძალმომრეობა, როცა რაღაცა ძლიერი ძალა და ეს არ არის კეთილი. კეთილი ძლიერი ძალა, ხო, თქვენ რაღაცა გაკეთებინებთ ამას. ან სიხარბე, ან პატივმოყვარეობა, ან ბოღმა, ან შურისძიება, ხო? აი ეს გაითვალისწინეთ, აგრესია ეს არ არის კეთილი ენერგიები. ამიტომ ყოველთვის იფიქრეთ უფრო მეტად კომპრომისიანი იყოთ. მოთმინება, მიტევება, ეს არის ღვთიური ენერგიები, რომელიც აი ასე ვთქვათ, სიყვარულის ქვეპუნქტებია. მიტევება, პატიება, კომპრომისი და თავშერი სიყვარული. სიყვარული დაღლისეთ. სიყვარული არის ღვთიური ენერგია, მაღალ ვიბრაციებიანი ენერგია, მაღალ სიხშირეებიანი ენერგია. როცა თქვენ აღიქცევით სიყვარულით, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ თვითონ განიკურნებით, გესმით, იმუნიტეტი გაგიძლიერდებათ და აი ეს ზოგადად თქვენი ჯანმრთელობისთვის იქნება კარგი. მოდით ნახოთ ახლა ზოგადად როგორ ხედავს ახლო მომავალს. ზოგადად როგორ ხედავს ახლო მომავალს. აი ეს პატარა სანთელი, რაც ენთოს ზუსტად 15 წუთიანია. 15 წუთი აი ახლა შესრულდა, რაც ვისაუბრე 15 წუთი. და ვნახოთ სამი არკანით ახლო მომავალის პროგნოზი და გაფრთხილება. ამოვარდა ეს არკანი, ნახეთ. ამოვიდა ეს 19 არკანი, ეს არის მზე,
მომავალი. მომავალი მოდის თქვენთვის აი ძალიან ძალიან მაგარი უმაგრესი ენერგიების ენერგიები, წინვალი ენერგიები, მიზანდასახულობა, რწმენა, ღვთის მფარველობა, სამყაროს თანადგომა. Სამყაროს თანადგომა და შევხედოთ კიდევ სამყაროს თანადგომა და უარყოფითი ძალები სუსტდებიან, რომლებიც თქვენ აქამდე გებრძოდნენ, ნახეთ? Ai demonii romeți gata hrilia țarsulis gen. Esucue, el a perit țarsul și ceabar de ba. Dar vă nahot ghide un mesam iar ganit zrah de ba. Magi. Aga mo vidă rogort să ați alcășa din ebepșida, ai țarsul tan, ragați ai set zgvarzea. Zgvarzea, nu dacă argat tkvens potențial tkvens unareps, mi acțiet urat de ba, rom tkven gagacine tragați hotisnieri, ragața unarebi, romeniți un agamu enot. Საერთოდ ზოგადად ცხოვრებაში უნდა გამოიყენოთ აი ეს უნარები. ეს არის დიპლომატია, ნიჭი, ნაწილობრივ ალბათ ფინანსებიც, ნუ რაღაცა, რაღაცა ენერგეტიკა ტრიალებს, აი რაღაცა ძალიან ისეთი საინტერესო, რაც თქვენ უნდა აღმოაჩინოთ თქვენში თუ აქამდე არ აღმოგიჩენიათ. Ეს არის სამყაროს მიერი, ასე ვთქვათ, ჯილდო, რომელიც თქვენსია გადმოსული და ეს უნდა ამოქმედოთ, გააქტიუროთ. Rom gazlierdet. Rom gazlierdet. Ეს არის პირველი არკანი ტაროში და არის სახელწოდებით მაგი, ანუ ჯადოქარი. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ. Ზოგადად კარგი ინფორმაცია ამოვიდა, ამოვიდა საინტერესო რჩევები. Წყალქვეშა დინებებიც, ეს ყველაფერი გაითვალისწინეთ სამომავლოდ, რომ იყოთ ბედნიერი და მიაღწიოთ თქვენს ასე ვთქვათ, ჩანაფიქრს, სამომავლო ჩანაფიქრებს და გეგმები აისრულოთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დაალაიქეთ. Თითეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის. Როცა აი ესეთ კარგ ინფორმაციებს ღებულობთ. აი ესეთ კარგ ინფორმაციებს. Შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, სამომავლო პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ. Გამოგადგებათ, იმუშავებს და იცით რა, ისე შეინახეთ, რომ აღარ შეხედოთ მერე. Აი, კონდეთ და კონდეთ შენახული, არ იფიქროთ ამაზე, ეს იმუშავებს, ეს პროგრამა. Მოკლედ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, დალაიქეთ ვიდეო და რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, სადაც გნებავთ, სადაც მოგესურვებათ, რომელი აპლიკაციაც გაქვთ. იქიდანვე მოხდება გასაუბრება, ხო, Telegram-იც. იქიდან მოხდება გასაუბრება ვიდეოზე არის საშუალებით, ონლაინში. თქვენ იქნებით შემკითხველი, დასვავთ შეკითხვებს და ტაროსგან მიიღებთ პასუხს. აი ესე მუშაობს ტარო. Minda gisurut ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი და ბედნიერი მომავალი ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.